რთული დღეებია იმ თვალსაზრისით, რომ პოლიტიკური ლიდერისა და პოლიტიკოსებისათვის მოულოდნელია რეჟიმის განვითარების უბრალოდ დეგრადაციის ტრაექტორიის გათვალისწინებით ასეთი ნაბიჯები. რთული არის იმ თვალსაზრისით, რომ ერთის მხრივ უნდა იპოვოს შინაგანი ძალა, რომ ამას ყველაფერს გაუძლო და მეორეს მხრივ საზოგადოებას პირველ რიგში მხარდამჭერებს უნდა აჩვენო და დაანახო, აუხსნა და შთააგონო, რომ ეს აუცილებელი წინაპირობებია საიმისოთ, რომ საბოლოო ჯამში საბოლოოდ რეჟიმი ქვეყანაში დამარცხდეს, დასრულდეს და ამის სრული ალტერნატივა, ანუ თავისუფალი საზოგადოება ჩამოყალიბდეს. დღევანდელი დღის განწყობების გათვალისწინებით, როგორია ხასიათი განწყობა თავად თქვენს კოალიციასა და პარტიაში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ შეგუებული ვიყავით იმას, რომ ზურასაც, ნიკასაც, რამოდენიმე დღეში მეორე ნიკა გვარამიასაც დააკავებენ, ბუნებრივია, რაღაცა ძიმია, მაინც როცა ამ ყველაფერს უყურებ, იმის გათვალისწინებით ალბათ ყველას გვესმის, რაც გრძნობს მათი ოჯახის წევრები, განსაკუთრებით არასრულწლოვანი შვილები და ასე შემდეგ. თუმცა ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ამ ნაბიჯზე, რა ვიცი, ადამიანების სიამოვნების გამო კი არ ბედიან, კაცო, ბედიან იმისთვის, რომ ეხლა ბრძოლის გზა მათ შორის, ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლის გზა მათ შორის გადის ციხეზე. გადის ციხეზე იმიტომ, რომ არ თანამშრომლობა და წინააღმდეგობა რეჟიმთან არის უმთავრესი რამ, რაც ეხლა ქართული საზოგადოების უმრავლესობას, ანუ იმ ხალხს, ვისაც გვინდა, რომ ნორმალურ ქვეყანაში ცხოვროთ ხელში გვიჭირავს. ფაქტია, რომ ეს მუშაობს. წინააღმდეგობა და არ თანამშრომლობა რეჟიმთან მოიტანა ის შედეგები, რაც უკვე რაღაც ხელშესახებად გვაქვს, ხო? მოსახლეობის უმრავლესობა ამ ქვეყანაში არ აღიარებს რუსულ რეჟიმს როგორც ხელისუფლებად და ის არის მიტაცებული, ესე ფიქრობს ამ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა, ასევე უმნიშვნელოვანესია ის, რომ ყველა საერთაშორისო პარტნიორი პრაქტიკულად, რა ვიცი, ვინც არის ალბათ მთავარი გარანტი, ხა სიტყვა სუვერენიტეტს ხშირად იყენებს ქართული ოცნება, ამ ქვეყნის სუვერენიტეტის და დამოუკიდებლობის მთავარი გარანტი არის ის ჩვენი მეგობრები, ხო, რომთანაც აქტიური ურთიერთობის ჩამოყალიბებას ცდილობდნენ ჯერ კიდევ საუკუნეების წინ და ბოლო ათწლეულების განმავლობაში უამრავი ადამიანი მუშაობდა ამაზე და ამ ადამიანებისთვის რუსული რეჟიმი არ არის ამ ქვეყნის ხელისუფლება. მათ პრაქტიკულად ხელსაც კი არავინ ართმევს. არ ართმევს იმიტომ, რომ ისინი ამ ჟესტით რაღაცა ამ მიდგომებით განან ქართველი ხალხის გვერდით და მიმაჩნია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. უსუსტესი პოზიციაში არის ივანიშვილი და რუსული რეჟიმი და ეს მათ თუ კარგად დაუკვირდებით, რა ვიცი, ყოველდღიურ ცხოვრებაშიც ეტყობათ. ეხლა მათ შორის ის, რაც ნიკამელია შემთხვევაში ჩაიდინეს, ამას ხო სხვა ახსნა არა აქვს. ეხლა თუ მორალურად ძლიერი ხარ, თუ რა ვიცი, თავს კარგად გრძნობ, რატო უნდა გეშინოდეს და თუ მართალი ხარ, ნიკამელიას დაკავება, რა ვიცი, მათ შორის ფორმალური საფუძვლითაც ნორმალურად, ხო? ჩატარდებოდა სასამართლოს სხდომა დღეს, გირეოს არ გადახდეს შემთხვევაში ნიკამელია შეეფარდებოდა პატიმრობა და მოვიდნენ და დააკავებდნენ იქ სადაც ის იქნებოდა. ხო, ალბათ ფიქრობდნენ имас, რომ აი შოუს მოერიდნენ დაკავების მომენტში ხალხის გულშემატკივრობას ოფისში მოსვლას, თუმცა დღეს მაინც კიდევ უფრო მეტად გაზარდეს ინტერესი არა მარტო ამ სასამართლო პროცესის მიმართ, მათ შორის ეს საკმაოდ კარგად გამოიყენა თავად ნიკამელიამაც. მაგრამ თავისთავად შექმნეს კიდევ ერთი ისეთი პრეცედენტი, რომელიც მე აი დარწმუნებული ვარ მათი მომხრეებისთვისაც კი ძალიან რთულად მისაღები და გადასახარშია, იმიტომ რომ აი ეს უბრალოდ არაფრის გამო ქუჩაში პოლიციისა და სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლების მეშვეობით აკავებდა, იჭერდა და იტაცებდა ადამიანებს, მე ანადგურებდა ყველა სამხირს, ყველა ვიდეო ჩამწერ აპარატურას, რომელიც თავად მელიას მანქანებზე იყო დამაგრებული და ასე შემდეგ, ჩვეულებრივი ბანდიტიზმია, სახელმწიფო ბანდიტიზმი. ანუ ყველა ხვდება, რომ არავინ არ არის დაცული აბსოლუტურად. პოლიტიკური ლიდერი დაწყებული რიგითი ადამიანი და ჩემი შემდეგი კითხვა რომ კიდევ სხვა მიმართულებით წავიყვანოთ, მე სხვა შორის სულ ჩემს კოლეგებს ვეუბნები ხოლმე რომ აი გიორგი თქვენ გაქვთ არც თუ ისე გავრცელებული უნარი სხვა პოლიტიკურ ლიდერებთან შედარებით, როდესაც არა აგრესიული ტონით, ასე ვთქვათ, სხვებს ამას არც სხვებს ვაბრალებ, მაგრამ ისეთ ადამიანებს ესაუბროთ, რომლებიც ისეთი ადამიანები ისმენენ ხოლმე, რომლებიც სხვა ბანაკებში არიან, ან ნეიტრალური ადამიანები არიან. აი, ის ადამიანები რომ ნახავდნენ გუშინ და დღეს ასე განვითარებულ მოვლენებს, მათ შორის იმ გოგონების დაკავებაზე სასამართლო გადაწყვეტილების მიღებას და ეს გასაგებია რომ პოლიტიკური შეკვეთა იყო, რომლის თანატოლები კინაღამ დახოცეს სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლებმა და შემდეგ ეგრეთ წოდებულმა ტიტუშკებმა, რომელსაც დღემდე
ბოლომდე ხელს აფარებენ თავის სახელისუფლებო სტრუქტურები და არც ერთი მათგანი არ დაჟილა და პროკურორები კი დღეს ვნახეთ რომ ესე სადღესასწაულო დააჯილდოეს. აი ეს ხალხი რას ფიქრობს? თქვენი აზრით. მათ რას ეტყოდით, მოდი ასე ვთქვათ, თავი რო დავანებოთ მათ ფსიქოანალიზს. არა, მხოლოდ ვეტყოდი ჩვენ ამ ხალხს რაღაცა ყოველდღიურ ცხოვრებაში ხვდებით კიდეც, ხო, განსაკუთრებით ბათუმში, პატარა ქალაქია და რა ვიცი, ყველას იცნობს. მზია ამაღლობელის დაკავება და პატიმრობა მე ზუსტად ვიცი რა ოდენობის თუ რა მასშტაბის დისკომფორტს უქმნის იმ ადამიანებს, ვინც დღეს ამ რეჟიმის რაღაცა შენარჩუნებაში არის ჩართული და რაღაცა სხვადასხვა რგოლს წარმოადგენენ ამ რეჟიმის, ხო? არ არის მათთვისაც ეს მარტივი ამბავი, თუმცა კიდევ ერთხელ მეორებ, ალბათ ამას ვიღაცები აცნობიერებენ, მათ შორის ის ხალხი, ვინც რეჟიმის პირობებში გადაწყვეტილებას იღებს, მაგრამ იმ დონეზე შეტოპა უკვე ბიძინა ივანიშვილმა და რეჟიმმა, რომ ხშირად მას უკან დასახევი აღარ აქვს. მე ზუსტად ვიცი, რომ დასაწყისში, რა ვიცი, ბევრ ადამიანს მზია ამაღლობელის დაკავება არ უნდოდა, მაგრამ მე რაღაცა ჩათვალეს, რომ უკან დახევა, ეხა სისუსტით გამოვლინება იქნება და რაღაც საშნელება გააკეთეს, ხო? იგივე გააკეთეს ეხა ნიკამელიას და მინდა რომ ორი სტუქით ეგეც თქვა, საუბრობდი. ნიკამელიას დაკავების დროს მორალურად მაგრები რო არ იყვნენ და რაღაცა გამაგრებულები რო არ იყვნენ, ამიტომ კიდევ უფრო არის სისულელე გააკეთეს და რა თქმა უნდა, სისუსტის გამოვლინება, როცა ესე კრიმინალურად გაიტაცებ ერთ-ერთ ყველაზე მთავარ პროდასავლელ ლიდერს, ხო? საქართველოში აქვე აღნიშნოთ ახალი შინაგან საქმეთა მინისტრის პირველ სამუშაო დღეს. კი, რა თქმა უნდა. ახალი სტანდარტიც აღინიშნება, ხო? ახალი სტანდარტის დამტკიცებას თვლობს როგორც ახალი შინაგან საქმეთა მინისტრი. ხვალ არის თუ ზეგ, ნუ პოლიციის დღე აღინიშნება ამ დღეებში და სამწუხაროდ დაგვაუწყა დღევანდელი პოლიციამ ეგ დღეც ამ ახალი სტანდარტი დაამტკიცა. ხო, აი ნიკამელია რაღაცა დაპატიმრებამდე ერთი დღით ადრე გაიტაცო თან რაღაცა უაზრო ბრალდებით არის რაღაცა ჩემი აზრით წარმოუდგენელი სისუსტის და რაღაცა შეცდომის მთავარი გამოვლინება. და ამ ყველაფერს აუცილებლად მოყვება შედეგი. ჩვენ აქ ხშირად ვსაუბრობთ, რომ აი კიდე რაღა უნდა გაგვიკვირდეს, რა ხო ყველაფერი არის ცნობილი. ბრძოლა უნდა გაგრძელდეს. ესეთ შეცდომებს როგორც ჩანს, კიდე დაუშვებს რეჟიმი, თუმცა ამის მიუხედავად წინააღმდეგობა და ბრძოლა მასთან უნდა გაგრძელდეს, რაც საბოლოო ჯამში მიგვიყვანს შედეგამდე. არ თანამშრომლობა, აი თავარი რაც არის ახლა ხო ვთქვათ იგივე ირაკლი ოქრუაშვილის, ზურა ჯაფარიძის, მელიას, ცოტახანში გვარამიას რაღაცა თავარი რაღაცა პოლიტიკური ამბავი რა არის. არ თანამშრომლობა და მოდივი წინააღმდეგობა მასთან და მათ შორის არ თანამშრომლობა ამ მასშტაბშიც კი, როცა რა ვიცი პირად თავისუფლებაზე ამბობ ვარს და საპყრობილეში მიდიხარ შეგნებულად. ამას უნდა მოყვეს ბუნებრივია შედეგი და ამის ფონზე იმედია რომ სხვა ბევრი ადამიანის კოლეგა პოლიტიკური პარტიებიც ამას ყველანი კარგად გავაცნობიერებთ, რომ ეს არის მთავარი ახლა რაც ხელში გვიჭირავს და მათ შორის დიდი დისკუსია მიდის ახლა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს და გუშინდელი ამბის დღევანდელის ალბათ იმის გათვალისწინებით, რაც რამოდენიმე დღეში მოხდება ნიკა გვარამიას შემთხვევაში, საერთოდ წარმოუდგენლად ვიმაჩნია, რომ ვიღაცამ რაღაცა ამ ნაწილში გადაწყვიტოს თანამშრომლობა რეჟიმთან და შევიდეს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს. უნდა გვესმოდეს მუდმივი წინააღმდეგობა და რა ბევრჯერ გავიმეორე ეს ყველა კიდე ერთხელ ვიტყვი. ბოლომდე რაღაცა არ თანამშრომლობა რეჟიმთან არის ერთადერთი რაც ჩვენ მიგვიყვანს საბოლოო გამარჯვებასთან და ეს გამარჯვება მართლა ძალიან გვჭირდება, იმიტომ რომ აქ მარცხის შემთხვევაში, რა ვიცი, წარმოდგენაც არ გვინდა ალბათ თითოეულ ჩვენთანგაც რა მასშტაბის სირთულეებს ვაწყდებით, ხო? ამ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა უბრალოდ ვერ იცხოვრებს, ფიზიკურად ვერ იცხოვრებს ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ რა ვიცი, შეეგუო იმას, რომ შენი შვილი შეიძლება ვიღაცამ ესე ცემოს ქუჩაში, მას ამის გამო არავინ პასუხი არ მოთხოვოს დამნაშავეს და მეორე მხრივ რაღაცა არაფრის გამო შეიძლება საკუთარი შვილი დაგიჭირონ და ციხეში ჩაგისვან. ისე როგორც დღეს ელინი ახობაძეს მეორე შვილი დაუჭირეს. ხო, საბას ხვიტარიძის მა თორნიკე. ისე როგორც დღეს ახალგაზრდა ბავშვები დაიჭირეს, რა შეძახილების გამო? გოგონები რა შეძახილების გამო დაიჭირეს? მაშინ როცა ზუსტად მათი მეგობრები და თანატოლები რა უმოწყალოდ სცემეს ასეულობით ადამიანი ქუჩაში, ყველამ კარგად ნახეთ, თქვენი კოლეგები, ხო, რა ვიცი, მართლა ღმერთმა და სასწაულმა გადაარჩინა ის ხალხი დღეს ცოცხლები რო არიან. ამ ტიპის რეჟიმში ვერ ვიცხოვრებთ. წარმოუდგენელია ეს. არა და მეორე მხრივ გვაქვს ძალიან დიდი შესაძლებლობა, რომელიც ჯერ კიდე არსებობს. ევროპა ჩვენი ბუნებრივი ადგილია მართლა და ეხლა განსაკუთრებით ჩვენი ევროპასთან ახლოს ყოფნა, ამ ოჯახში ყოფნა ნიშნავს გრძელვადიანი პერსპექტივით მართლა უსაფრთხოდ და კეთილდღეობით ცხოვრებას. ეს არ უნდა დაგვაუწყდეს ალბათ და კიდე ბევრი უნდა ვისაუბროთ ამაზე. თუ კი სადმეა დღეს უსაფრთხოება, თუ კი სადმეა დღეს კეთილდღეობა და რა ვიცი, სტაბილურობის განცდა გრძელვადიანი პერსპექტივით, ეს სწორედ არის რაღაცა იმ ჩვენთვის დიდ ევროპულ ოჯახში ყოფნა და ევროპულ ოჯახთან. გიორგი, ამაზე საუბარი მუდმივად არის საჭირო ნამდვილად. მაქვს ერთი კონკრეტული კითხვა.
დღეს სენატორთან შეხვედრაზე კობახიძემ არათუ თქვა მარტო ეს, არამედ გამოვაქვეყნეს სულ ერთი აბზაცი იყო შეტყობინებაში. ჩემთვის ყველაზე შესამჩნევი იყო ფრაზა, რომელიც უკავშირდება განაცხადს, რომ საქართველოს ხელისუფლება ქვეყანაში პოლიტიკურად სტაბილურ ვითარებას ინარჩუნებს და მისი გარანტორი არის. ბატონი ანზორი ყავდა ნიკას მამა, ყოველთვის საპატივცემულო მართლაც ექიმი პროფესიონალი მოქალაქე, რომელიც უკვე ასაკში აღარ არის პატარა, მიუხედავად იმისა, რომ ასეთი შემართებით არის და დღეს მაინც გამიხარდა, რომ ცოტა ხუმრობის ხასიათზეც იყო, ეთყობა სხვებსაც აჩვენებს თავის მხნეობას, თორე ხა გასაგებია, რომ კიდევ ერთხელ რო შულს გიჭერენ, ეს არავისთვის არ არის სასიამოვნო მოვლენა. თქვა ასეთი რაღაცა, რომ ნიკას სპიჩს სანდრო ხო თუ არ ვშტები? სანდრო მითხრაო დღეს დილითო რომ კაცო ნიკას დაჭერას, მამას დაჭერას ხო 3 დღეში აპირებდენო და ძალიან დამძდო რატო ანუ განსაკუთრებულ გულისხმობდა რაში გამოუხატია რომ ხვალ ჩემპიონთა ლიგის ფინალისტვის უნდა გვეყურებინა ერთადო ოფისშიო. ეხლა რატო გიყვებით ამას? ამ ქვეყანაში არის ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც დღეს ამას ყველაფერს უყურებს. ან ამბობს, რომ კაცო მე ტელევიზორს საერთოდ აღარ უყურებ, მაგრამ ამას ხომ მაინც ვერ გაექცევ. ანუ ეს არ არის უკვე არ არის სიტუაცია და გარემო ამ ქვეყანაში, რომ ბიზნესში ვარ, მე ჩემს საქმეს ვაკეთებ, რომელიღაც საჯარო სამსახურში ვარ, მუნიციპალურში და მე დიდი პოლიტიკა არ მეხება და ასე შემდეგ. არის კატეგორია ადამიანებისა, რომელიც თავის სინდის გაურბის და ამ ეტაპზე წარმატებით ახერხებს. მაგალითად, სანდროსნაირი ბიჭი ყავს სახლში და ღმერთმა ყველას უმრავლოს და ყველა გაახაროს ღმერთმა და იმ სანდროს მსგავსად მამამისზე ის არ დარდობს და მამა ჩვეულებრივად წავა შეხვდება უყურებს, რა თქმა უნდა უყურონ, ამაზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ რამდენს გაახსენდება, რომ სანდრო მამასთან ერთად ვერ უყურებს, მაშინ როცა მამა წავიდა მსხვერპლზე. მსხვერპლზე წავიდა ზუსტად იმის გამო, რომ ამ შემთხვევაში მთელს მსოფლიოს ანახოს და ქვეყნის შიგნითაც კიდევ ერთ განგაშის ზარს შემოკრას, რომ ძალიან ცუდისკენ მიემართება საქმე. აი დავიწყე სენატორთან შეხვედრის და შემდეგ კობახიძის განცხადებით. მაგ ხალხს დიდი ხანია დემოკრატიაზე ენის დასვენება აღარ აინტერესებთ. მათთვის ღირებულებითად არც მანამდე ყოფილა დემოკრატიული ღირებულებები მნიშვნელოვანი. მათთვის მნიშვნელოვანია სიტუაცია კონტროლს ქვეშ კონდეთ. აი ამ კონტროლში რაც კი ხელს შეუშლის და მე ამითი ევაჭრობ მათ შორის ამერიკელებსაც რა, რომ აქ არაფერი არ ხდება მნიშვნელოვანი, იძახოს ის რომ 250 კაცი გამოდის ქუჩაში მარტო, არაფერი სერიოზული არ ხდება, ეკონომიკა იზრდება, ასე შემდეგ და აი მე ვაკონტროლებ, კი, დემოკრატია არ მაქვს, მაგრამ მე ვაკონტროლებ სიტუაციას და ამიტომ მე ლაპარაკი. აი ასეთი დინამიკა რომელიც არის ახლა პანტაპუნტით ლიდერების დაჭერა, სხვა პრობლემები შექმნა. თქვენი აზრით ამას პარალელურად კიდევ რა უნდა მოყვეს, რა შეიძლება მოყვეს, რომ რეჟიმს სტაბილურობაზე პრეტენზია აღარ ქონდეს? ქვეყნის არევა არავის ამოცანა არ არის. ისინი ხუფავენ ქვეყანას ტერიტორიად. ბატონი აზრი დავიწყებ, რომელსაც მეც უდიდეს პატივს ვცემ და სანდროსთან ერთად ჩვენ ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალსაც უყურეთ და ხო, მართლა რაღაცა ისეთი იყო, ემოციურად რთული ამბავი იყო, როგორ ეულდებოდა ის მამასთან ერთად ფეხბურთის ყურებას და ერთ პარალელი მინდა გავაკეთო მახსოვს ბათუმის აქციამ, რაღაცა მსვლელობის დროს ჩაიარა აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის სახლთან და მახსოვს როგორი პანიკა ატყდა ქართული ოცნების ამ რეჟიმის მხარდამჭერებში, რომ იქ რაღაცა ბავშვები შეწუხდნენ ამ აქციით. რა თქმა უნდა, ცუდია, როცა ბავშვი შეწუხდება ამ აქციით, მაგრამ ცუდია ასევე ის, რომ ეს ადამიანები სამწუხაროდ ხშირად ვერ აცნობიერებენ იმას, რომ რა ვიცი, 7 წლის შვილი დატოვა ასევე ზურა ჯაფარიძემ სახლში, რომელთანაც ალბათ ურთულესი იქნებოდა საუბარი იმაზე, რატო ვერ ნახავს მინიმუმ თვეების განმავლობაში მამა სანდრო შემთხვევა და ასე შემდეგ. სხვა შორის ბატონი ანზორი არის ადამიანი, რომელიც არა მხოლოდ მორალურად, არა მხოლოდ მორალურ ირაკლი ოქროშვილი აბსოლუტურად არაფრის გამო ასევე ციხეში, ხო, რომელიც არ არის დღეს აქტიური პოლიტიკოსი, მაგრამ არ უნდა გვაუწყდებოდეს, რომ არაფრის გამო არის. ცხალსახად არაფრის გამო ბუნებრივია. ასევე ბატონი ანზორი არის ადამიანი, რომელიც არ მხოლოდ მორალურად უდგას ნიკას გვერდით, მათ შორის ფრონტის წინახაზეც დადგა 2021 წელს. მან მოიგო ზუგდიდის არჩევნები, ისე როგორც სხვა ქალაქის არჩევნები მოვიგეთ მაშინ, მაგრამ ნუ რაც გააკეთა რეჟიმმა, ყველამ ძალიან კარგად ვნახეთ. ეხლა რაც შეეხება სტაბილურობას, ამ ეგრეთ წოდებულს და რაღაცა რეჟიმის
ასე პროპაგანდას იმის შესახებ, რომ რაღაცა ის თითქოს ამ ყველაფერს ინარჩუნებს და ეს არის კარგი. თუ კი ვინმე არის მართლა რეალურად ომის პარტია საქართველოში, რა თქმა უნდა, ეს არის ქართული ოცნება და ეს რუსული რეჟიმი, რომელსაც ასე პირდაპირ ბრძოლა გამოაცხადა ქუჩებში და ეს ბრძოლა ეხაც გრძელდება, ხო, გუშინიკას გატაცება იყო დღეს ახალგაზრდების და არა მხოლოდ ციხის ჩასმა, ხვალ ალბათ ისევ იგივეს გააკეთებენ და ასე შემდეგ. მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ მართლა სისუსტის გამოვლინება არის რეჟიმის და გახარიას მისვლა კომისიაზე ბევრს არ გაგვიხარდა ჩვენ და ვთვლით რომ ეს არ იყოს სწორი ნაბიჯი, მაგრამ იქ ერთ ძალიან კარგი მომენტია ამ კომისიის ხდომას ალბათ ბევრმა უყურეთ. წულუკიანისა და გახარიას დებატის დროს ძალიან კარგად ჩანს ნიკამელიას მიერ სამაჯურის გადაგდების დროს როგორი მყიფე გახდა რეჟიმი. დარწმუნებული ვარ, ბევრად უფრო მყიფეა დღეს ისინი. ამას როცა ემატება ის რომ სხვათა შორის აქვე ვახსენებ და ალბათ ბევრი ელოდა დღეს უშუალოდ გიორგი გახარიას როგორც პარტიის ლიდერის მხრიდან გამოხმაურება მელიას დაკავებასა და დაჭერაზე ჯერ კიდევ ველოდებით. ნახოთ. ხო, უფრო მეტად ველოდები იმას, რომ სურვილი ასევე ჩემი, რომ მისი პარტია არ თანამშრომლობის ნაწილში იქნება ქართულ ოცნებასთან თუ რუსულ რეჟიმთან და თვითმმართველობის არჩევნების შესვლაზე იტყვიან ვარს. რა თქმა უნდა აქვს. მაგრამ რატო ვამბობ, რომ რეჟიმის რაღაცა ამბავი არ არის მარტივი და რატო არ არიან ისინი კარგად? მათ, რა ვიცი, არადემოკრატიული კი არ დაუძახა ამერიკის სახელმწიფო მდივანმა და ასე შემდეგ. მას ანტიამერიკული დაუძახეს. ეგ, ჩემი ეს ბევრად უფრო მეც ნიშნავს და დღეს ამ ჩვენი ყველაზე მთავარი სტრატეგიული პარტნიორის ხელში ნამდვილად არის უამრავი ბერკეტი, რომელთაც მათ შეუძლიათ ზემოქმედება მოახდინონ რუსულ რეჟიმზე და ჯერა რომ ჩვენ ამას ყველანი მალე კარგად დავინახოთ. ოღონდ მანამდე მნიშვნელოვანია რომ ქვეყნის შიგნით მოსახლეობის უმრავლესობამ არათუ დაკარგოს რწმენა იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია ყველას ერთად რეჟიმის შესვლა და ნორმალური ცხოვრება. არამედ პირიქით კიდევ უფრო უნდა გავძლიერდეთ. რეჟიმის მხარდამჭერებში უნდა დაიკლოს ამ რწმენამ, იმიტომ რომ მათ მართლა არ აქვს საფუძველი. ჩვენ არათუ საფუძველი გვაქვს, არამედ ყველგან გვზნობთ, რომ ვართ უმრავლესობა. ადამიანები, რომლებსაც ამ ქვეყანაში მართლა უნდა ცხოვრება, ემიგრაციაში კი არ უნდა გავრბოდეთ ჩვენ. პირიქით, ემიგრაციაში წასული ადამიანები უნდა ბრუნდებოდნენ უკან და ამისი ყველანაირი შესაძლებლობა არის, თუ ჩვენ ამ ქვეყანაში სამართლიანი თამაშის წესები გვექნება. თუ ჩავატარებთ არჩევნებს და არჩევნების გზით ავირჩევთ ხელისუფლებას და არა რაღაც ერთ ჯგუფს მივცემთ საშუალებას, რომ რა ვიცი, ყველაფერი მიიტაცოს ამ ქვეყანაში და მუდმივად ეს ძალაუფლება კონდეს. თან ძალაუფლება კონდეს არა იმისთვის, რომ რაღაცა იდეა აქვს და ეს იდეა განახორციელოს. არამედ იმისთვის, რომ პირადი კეთილდღეობა მიიღონ. სხვა ხო არაფერი არ არსებობს, რა არის ეს რეჟიმი, რაზე არის ხო დაფუძნებული. რაღაცა პირად გამდიდრებაზე და მხოლოდ პირად უსაფრთხოებაზე, სხვა არაფერზე. ამიტომ რწმენის რაღაცა ძლიერი რწმენის ქონა ნიჰილიზმში არ გადავარდნა. ეგ არის მნიშვნელოვანი, უნდა ვიყოთ თანმიმდევრულები და ჯერა რომ აუცილებლად გავოთ ბოლოში. ეს კობახიძის სტაბილურობაც ძალიან მალე ჩამოინგრევა და ჩვენ შევძლებთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გრძელვადიანი პერსპექტივით ვიცხოვროთ ამ ქვეყანაში უსაფრთხოდ და კეთილდღეობით. სხვათა შორის ამ შემთხვევაში უკვე მართლა მაინტერესებს გვარამიას როგორ დააკავებენ თუ ასე ვთქვათ გირაოს აღკვეთი ღონისძიებით იმიტომ რომ გვარამია ზუსტად იგივე ოფისში საქმიანობს და ესე იგი რამე ფანტაზიას ვთქვათ განავითარებენ კიდე და რაღაცა სხვას მოიფიქრებენ თუ რას იზავენ. არ ვიცი, სიმართლე გითხრათ გამოჩნდება ალბათ. ოფისში მოსვლა თუ არ უნდა და ზუსტად იგივე სურათი იქნება ივნისის დასაწყისში უკვე ნიკა გვარამიასთან მიმართებაში. შესაძლოა რომ ნიკა გვარამიასაც დაბრალდეს რომ რა ვიცი მანქანის რაღაცა ის პანჯერა ჩამოსწია და პატრულის თანამშრომელს იქვე მყოფ შეაგინა, ოღონდ მან და მაინც იმ დროს აღმოჩნდა იქ 100 თუ 200 სამართალდამცავი სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული, ხო როგორც ნიკას შემთხვევაში იყო. გიორგი, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. გისურვებთ.